სოდი დაიცავი საქართველოს წევრის გადაბირებას ცდილობდა ამის შესახებ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე მოძრაობის ერთერთმა დამფუძნებელმა კახა მიქაიამ განაცხადა და შესაბამისი ფარული ვიდეოჩანაწერიც გამოაქვეყნა. მიქაიას მტკიცებით კადრებში ჩანს სოდის აგენტი ნიკა აკობია, რომელიც დაიცავი საქართველოს ერთერთ წევრთან ალიკა გეთიასთან საუბრისას აღიარებს, რომ მას სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა ნარკოტიკების შეთავაზება დაავალეს. მომავალში კი ეს ფაქტი მისი გადაბირებისთვის უნდა გამოეყენებინათ. აკობია ასევე ამბობს, რომ დაუმორჩილებლობის შემთხვევაში მას პატიმრობა დაემუქნენ. მუჟან ასწირუნდა მოსვიტია. თუმცა პოულსაც გაგოდანეც, თქვი მოგადევინეს. ვარტე გოზენ მოიო მომს. ხო? ვარტე კომძიან გენგეგმა. ანაც რა? თუმცა სკანდალი გიჩი. ასე თაკონჩი. ბალიაზინო უცხოენო. ვაი, სკანდალია მის მშენ სულტარი გიბრიდ ვაინტერესს და ხო ასე ჩინა ხესაუბან განიდან და ეთო კიგენ კიგენ გონდ ეგოჩი აგენშუნდა იგი მიგეთას განწყვეამია სიგეგედა დინამიკურად ვეკინდა სიგეჯმას ვა რა სიკონტილა გაჭეს.